შაბათს 7:00-ზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეფირში გადაცემა ხიდი ნუკამარგველა სულთან ერთად. გამარჯობა, მეგობრებო, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერშია გადაცემა ხიდი ნუკამარგველა სულთან ერთად. ასევე მივესალმები ჯორჯიან ტაიმსის ტელემაყურებელს. დღეს ჩემი სტუმარია გივი სიხარულიძე, ადამიანი, რომელიც ყოველთვის ასოცირდება ზეიმთან, ყოველთვის ასოცირდება ძალიან მაგარ ენერგეტიკასთან და იმ ყველაფერთანაც ძალიან კარგად იცით თქვენ. დიდი მადლობა, ბატონო გივი, სტუმრობისთვის. ჩვენ კადრს მიღმავ საუბრობდით და მე მინდა, რომ დღევანდელ ეთერში თქვენგან ყოველთვის აქვთ მოლოდინი, რომ რაღაცას ისეც იტყვის, რასაც უნდა იმას იტყვის, არ ერიდებით არასდროს იმის თქმას, რასაც ფიქრობთ. მაგრამ ის, რაც კადრს მიღმა, თქვენ ახლა მითხარით, რომ მე თავს გრძნობ როგორც მეფე ლირიო, რაღაცნაირად ცოტა სევდა, მომერია და ვერ თქვენნაირი ენერგიული და მხიარული ადამიანი ვერაფრით ვერ გავაიგივე მეფე ლირთან. ეხლა როგორ ასეცით, ესეთი მოგესალმები ხო ძალიან მიყვარხართ ჩემი იუს გარახარ. ხოდა ეხლა როგორ არის, იცი რა ვგეტყვი, მე ერთი ლექსი მაქვს, რომელსაც თუ დროში ჩავიხედე წაგიკითხავ და იმით მიხვდები, რომ რატო ვარ მეფე ლირივით რა. აი ხა ერთი ვნახავ, აი აქ მაქვს სადღაც, აი მაცა, აი იმაში მეუღლე, აი ყორე ამას ქვია მეუღლის სურათთან. სურათზე დარჩენილ ხარ მარტო მოგონებად, ცრემლით მევსებად მიმქრალი თვალები, ცხოვრების მანძილზე რა არ მინახავს, ვინ არ შემხვედია როგორი ქალები, მაგრამ შენი წასვლით ეულად დამტოვე, გულზე გამიჩინე ნაიარევი. ორე ხო, გულზე გამიჩინე ნაიარევი, რა უცნაური ყოფილა სიმტილი, როგორი სწრაფი და როგორი ნაჩქარევი, დღეები დღეებს მიხვება წამივით, ჩემი ცხოვრება იწევა ნავივით, ღმერთის ნებაა ეს ყველაფერი და თავს ვერ დააღწევ ტირილით, ბღავილით. აგერ მიკაკუნებს სიკვდილი კარებზე, მაგრამ ვერ დამაკრო მაინც ვერაფერი, ალბათ იმიტომ რომ ღმერთით იწევა და ღმერთივით მთავრდება ქვეყნად ყველაფერი. მე კი მზადა ვარ სხეულით შეუერთე და გავყვე შარაგზას ყვავილით დაფენილს. მაინც რა არის შენი სიცოცხლე, ნეტა რა მოხდება ან და წინ რა გველის, ერთი ხელის მოსმით სულს ვერ გარველ გაუდექი. მაინც სულს ხვა არის მასთან განშორება, ჩემაზოვნებაში კი ბევრჯერ შევძელი სხეულის ქმობა და მასთან განშორება. რამდენი ძმა კაცი მომიგვნა არ ვიცი, რამდენი ჩაიძირა წარსულის მორევში, დავდივარ ამ ქვეყნად ბებერი ხარივით, ეულად გარეული ამოდენ ხმორებში. ან და რა ასლი აქვს ისეთ სიცოცხლე, თუ არ ვის აღწოხარ და არ ვის შირდები. ქარი დაგრიანებს სევდიან ქუჩებზე და ეხეთქება ჭიშკრის კარიბჭეს, მარტო მაშინ ხვდები, რომ ჯერ ცოცხალი ვარ და ქარის გრიანი სიცოცხლეს მანიჭებს. წვიმიან ამინდში, ცრემლიან ქუჩაზე, ეულად მივყვები დარდიან ბილიკებს, თითქოს დედამიწა სიყვარულს მიცხადებს და მაგრძნობინებს, რომ არსად გამიშვებს და ასე შემოვჩი ეულად ქვეყანას. რიგი დავკარგე და რიცხვები ამერია ნეტავ, რად მიბოძა უფალმა სიცოცხლე, როცა სამეგობროს სიკვდილი დაერია. რადგანაც ასე ინება განგებამ, ამ ქვეყნად ვიყო და არსად წავიდე, სიკვდილი ბავშივით ხელში ავიტაცე და მხარზე გავიდე. ასე დავდივარ და დამაქვს საპანე, აღარც მოვიშორებ სანამ მუხლი მიშლის, ასე გატარებ ჭირვერულ ბავშვივით, სანამ ძალა მაქვს და ღმერთი არ დამიშლის. აი უფ, ამაზე გაგეცი პასუხი, გამეცით პასუხი და ეს არის ჩემო კარგო დაბადა ამ ლექსმა. აი ჩემო ლამაზო უყურე, ამ ლექსმა 652 კომენტარი მიიღო, ეჭვის არ მეპარება, 652 და 704 მოწონება და 100,000 კაცმა. ბატონო გივი, გავრცელებულია ამბავი, რომ ხართ საოცრად მექალთანე, მაგრამ მე ვიცი, რომ თქვენ ერთადერთი ქალი გიყვარდათ ყველაზე მეტად და ეს იყო თქვენი მეუღლე. როგორ ფიქრობთ, უფრო მეტად გონიათ, რომ მექალთანე იყავით, თუ როგორი ხართ სინამდვილეში? აი ხა მე გეტყვით ამასა, მექალთანე ის არის, რომელიც ქალებს დაძლევს, ხო სწორი ვარ და ქალების მოყვარული. ქალების მოყვარული კაცი თუ არ არის, მე მგონია რომ ის მამაკაცი არის. ღალატი, ღალატ, ღალატში და ერთგულებაში როგორ ავარ? გავმიჯნოთ, ქალების მოყვარული სხვა არის, ღალატი სხვა. ხა მე რაღაცას გეტყვით რა.
თქვენ ხომ ძალიან გიყვარდათ თქვენი მეუღლე? ისა რაღაცად გეტყვით, იცით რა არის? მე რო ჩემი მეუღლე არ ყვარებოდა, მე ისა დავიფიცე ჩემ თავთან, განაშვილებთან. ჩემ თავს უთხარი რომ მოკდა, რომელიც კი მე მეტი სულს აღარ მოვიყვანე. ხო და განევიტო არ მოვიყვანე რომ ცოლის გამოცვლა არ შეიძლება, შეიძლება. მაგრამ ის ჩემი ცოლი არ იყო, ის იყო ჩემი თანა მებრწოლი. როცა შენ უკვე გამარჯვებული ხარ, თუ მე მასთან ერთად დავმარცხდებოდი და ის გამომეცხებოდა მე ხედა, შეიძლება მომეყვანა ვინმე. მაგრამ მე მასთან ერთად გავიმარჯვე, ის ჩემი თანამებრძოლი იყო. თანამებრძოლებს არ იცვლიან და ამიტომ არ შევიცვლი. თუმცა აი როგორ რეაგირებდა? ძალიან სიმპათიური იყავით ხარ? ყველაფერი ყველაფერი იცოდა, ქალებში იცოდა, დავდეთ ყველა. ეხა რა? სიცილით კვდებოდა ჩემ სიცრულელებზე. რას მეუბნებით ბატონო? 100%-ს გეუბნებით. თქო რა უყვებოდით თუ იგებდა? არა, რომელმა კაცმა უნდა მოუყვეს მაშინ ის გიჟია. იგებდა და კვდებოდა სიცილით. ჯერ ისინი რა იდიოტები არიან და მე შეც იდიოტი ხარ რომ მეუბნები. ეს იყო კომენტარი რომ ისინი როგორ მოგზდებენ შენო? არა, ისინი იდიოტები არიან და შენც იდიოტი ხარ. რას ნიშნავს ეს პასუხი? აი, იმას ეშავდა რომ ივანი ცოდა რომ მე იმათთან უბრალოდ ვერ ხტობოდი და არაფერი სხვა და ვაი მაგათ პატრონს რა ვიზი მედირო აქვთო? აი შენს პატრონს. აი იყო. თქვენ როგორი მეუღლე იყავთ, ეჭვიანი? კი, არ მე ხარ როგორი კაცი ვარ, მე ჩემ ცხოვრებაში ჩემი ცოლი ყველა მიცის ბაზარშიც არ გამიშვია რამე საკითხად. ექიმი იყო და აუგძალე მორიგეობა. მე ეგეთი კაცი ვარ, ჩემი ცოლი უნდა იყოს სახში თავის შვილებთან ერთად. არც უნდა ემუშავა? ისა იმორიგეოს მაგის მორიგეობის ხარჯზე ახალგაზრდა ახლად დამთავრებულ ექიმებს ფული გაუჩნდათ. ყოველ მაგის მორიგეობაზე ფულებს ვიხდიდი და სხვა სხვა ეკითხეთ. ჰა? ეს რა გათვალეთ? როგორ გავთვალე? რომ ახალგაზრდა ექიმებს ეკნებოდათ იმედი ფული ამ ყველაფრით. თუ ეს უბრალოდ თქვენი პრინციპი იყო. აა, ძალობრობად ეგრე მოხდა, იმათ ფული უნდათ, ჩემი ძალები უნდა, ჩემ მაგილად იმორიგევე და ამდენ და იმორიგეობდა ყველა. ბატონო, ქალმა არ უნდა იმუშაოს. ქალმა უნდა იმუშაოს, მაგრამ არ უნდა იმორიგეოს ღამე. აა, ღამე არ უნდა იმორიგეოს. დიახ, მაგრამ ეგეთი წესი მაქვს მე. და ქალი უნდა იყოს, ქალის ყველაზე დიდი მუშაობარი შვილების აღზრდა. თუ შვილებს ვერ აღზრდის, სადაც გინდა იმუშაოს, ჩემთვის მიუღებელია, მორჩაკატავდა. მე ეგრეთი ვარ. თქვენ ხართ აზიატი ქართველი? აზიატი ვარ და შევეცი ყველა ევროპიელს. ეხა ხუთი სიტყვები არ დაიწყოთ. არ მიგები არასოდეს ევროპიელი არც მაინტერესებს. და დღეს რო ევროპიელები არიან, რო უნდა აუცილებლად ქალმა ქალი იყვაროს და კაცმა კაცი მეზიცხება და ბოლომდე ზიცხით ვიქრები მათ მიმართ. ბატონო გივი, ეხა მე ერთი ამბავი მაინტერესებს. თქვენ არ ცნობთ, ესე იგი, არც გენდერულ თანასწორობას. რა გენდერული თანასწორობა? ის გენდერული თანასწორობა. კაცი, ჩემი გენდერული თანასწორობა ესეთია. მამაკაც სიგიჟებდა უნდა უყვარდეს თავის ცოლი. ყოველ წამს, ყოველ წუთს უნდა იყოს მზად მის გულიშვის თვალის დახავხებაში თავი ერთ წუთი თავი გაწიროს. ქალი უნდა იყოს მონა თავის ქმრის და აი მონა რო იქნება ზუსტად მაშინ გაიხდის მონა თავის ქმარს. აბაშია, სადღაც სიბძნე არის? სადღაც კი ეს არის სიბძნე და დანარჩენი თქვენი მოგონები დღეს რომ მოიგონეს ახალგაზრდა და დღეს რომ გაიხსნა სამყარო, ეს არის უბედურება მთელი მსოფლიო. ბატონოგები, თქვენ თაობაში იყვნენ თუ არა ტრადიციული ორიენტაციის ადამიანები? რამდენიც გინდა, მაგრამ არავის არ მოუწყია ისა, რა ქვია? რა ქვია იმას? პაროდები და გამოსულები. და არც არვინარეთ შორდა იმათ. ახლა ვი ერთჩის ვინმე, როგორ ფიქრობთ? არც არვინარეთჩის, ნუ გამოდიხარ პაროდებს ნუ აწყო, მორჩა გათავნა. ანუ ეს არის ამბავი, რომელსაც თქვენ არიღებთ არესალმებით და მაგას რომ მე მივიღებ ღმერთო, გევედრები, მაშინ მომკალი, იმ დღესვე მომკალი, წამებით მომკალი, ისე კი არა. მეტი რა გითხრათ ეგრე? არა, მეტი რაღა უნდა მითხრათ, აბსოლუტურად გასაგებია პოზიცია. როგორ და მივიღო ეგრე? ეგ რა მისაღებია, კაცო? არა, ერთია მისაღები, მეორე არა, უბრალოდ პატივიცეთ განსხვავებული აზრის. არავის აზრებს მე პატივს არ ამცემ, მე ვცემ პატივს შემ აზრს. და აზრი მაქვს ესეთი, მამაკაცი უნდა მამაკაცობდეს, ქალი უნდა კალობდეს. და ქალი როგორი მომწონს, იცი? რომ მოაკითხავს როლს როისი, ვოალით ასე რომ შლიაპარო ახურია რომ დაჯება უკან გრძელი კაბალასია, ულამაზესი სოფია ლორენის დაერი ქალი, ვივიენლი და რომ გაქანდება და რომ გაუღებენ კარებს, იცი? ის ქალი არ მომწონს. იმით რომ მომდის ტრაქტორი თან და კიდე მანქანაზე რო ზის უკანასკეზე და რომ ჩაარდებს აბა გონკები და ქალი მომწონს უნაზესი. ქალი სინაზის ფორმულაა ჩემთვის და არა რაღაცა საზიძღროებების რა.
გასაგებია. ქალი პოლიტიკოსი მეძიება კიდე. რას მეუბარაგებით? ო, ხაი რას? აი რა. არა, თქვენ ხა, ეს არის ქალების დისკრედიტაცია, რა? წესია. ხო და დისკრედიტაციას ვიძახი. არ მომწონს არც ქალი პოლიტიკოსი, არც ქალი ისა ისეთ საწა. მეფე ყავდა ქალი, თამარ მეფე ყავდა. თამარ მეფე ჩვენ მეფე ყავდა და ჩვენ წმინდანი ყავდა. წმინდა და წმინდა წმინდანი. თამარ მეფეს ნუ შევეხებით ძალიან გთხოვთ. მაგრამ პოლიტიკოსი ხომ იყო? ერთი რა, მისმინეთ ერთი რაღაცა. მე ქალი პოლიტიკოსი არ ამწამს. მორჩა გათავდა, მე ჩემი დამოკიდებულება. არც ერთ ქვეყანაში. არც ერთ ქვეყანაში. არც საქართველოში. არ საქართველოს გონიერები არიან ქალები. აი მოსაზრებას რომ ყველა ძლიერი მამაკაცის უკან დაამტკიცა ნონა გაფრინდაშვილმა. კი ბატონო. ასგზის ჩემპიონი გახდა ეგრეთი ქალი მწამს და მუხრებზე დავიჩოკებ მის წინაშე. ქალი მეცნიერი მწამს. დიდი მეცნიერი. ქალი პოლიტიკოსი არ ამწამს. მაგრამ მე თვითონ პოლიტიკა არის პრასტიტუცია. ყველა პოლიტიკოსი არის პრასტიტუტა. კაცის კაცის. კაცის და ქალის. ამიტომ არ ამწამს. არ მინდა რომ ქალი იყოს პოლიტიკოსი და პრასტიტუტა. ბატონო გივი, მე თანხმებით რომ ყველა ძლიერი კაცის უკან დგას ძლიერი ქალი. ა როგორ შეიძლება რომ ყველა ძლიერი კაცის უკან ძლიერი ქალი იდგას? ზოგჯერ არის ძალიან ძლიერი კაცია და სუფარჩაკი ცოლი ყავს, ან არის რომ ძალიან ძლიერი ქალია და ქვარი ყავს ნული. ეგეთი რამები ხდება. ხო, მაგრამ აი ძირითადად ხომ ამბობენ ძალიან ძლიერი მამაკაცები, რომლებიც ძალიან წარმატებულები არიან თავიანთ საქმეში. აი თქვენ ხომ ამბობთ, რომ თქვენი მეუღლე იყო თქვენი თანამებრძოლი. თანამებრძოლიც იყო და ეს იყო ქალი, რომელმაც ჩემი გულისთვის ყველაფერი უარყო ამ ქვეყანაზე და ამიტომ რამისამ საფლავში ჩავყევი მას. და საერთოდ ერთი რამე იცოდეს ყველამ. ამ ტყლარჭვით და გენდეროლოპათა ის რაღაც სისულელებით ქალები დაშვებით ისი თავს იმარხავთ და რა როგორ იმარხავთ? იმით იმარხავთ რომ თქვენ სიყვარული აღარ გექნებათ მამაკაცისგან და რაღაცია ქალის ცხოვრებას თუ მას სიყვარული არ დასდევს თან ფრთებით აი ესე გაშლილი. მაშინ რაღაცგინდათ ეს ცხოვრება? თქვენი სიტუაცია ეს ეხლანდელი ქალები როგორიც არიან, არც ლორდ ბაირონი, არც გალაქტიონი, არც დავით გურამიშვილი, არც აი ავიღოთ ახლა ყველა იმაზე ჯონ კიცის ისა რა ქვია სონეტები ლორდ ბაირონის არაფერი არ იქნებოდა. ესეთი ქალები თუ იქნებოდა როგორ დღეს არის, პოეზია მოკვდებოდა მსოფლიოში, საერთოდ მოკვდებოდა მსოფლიოში პოეზია. მე ესე მწამს. თქვენ ასე გჯერათ, გასაგებია. მე ესე მჯერა, მაგრამ მე კი არ გეუბნები რომ შენ დაიჯერო ეს. არა, მესმის, ეს არის თქვენი პოზიცია. მე ასე ფიქრობ და არცად არ ვიარტისტებ და იმის გულისხმობ რომ თქვენ მოგწონდეთ და გიყვარდეთ. არ მოიქცევ ისე როგორც თუმცა აი მიუხედავად ყოველთვის აი ესეთი პირდაპირობისა ყოველთვის იმ თქვათ გაი რა აზრიც არის ყოველთვის გაჟღერებული იმის საწინააღმდეგოდ მიდიხართ და ყოველთვის აფიქსირებთ თქვენ აზრს ძალიან მკაფიოდ ძალიან უყვარხართ საზოგადოებას როგორ ფიქრობთ რა არის ამის მიზეზი? მხოლოდ ერთი რამე ალბათ იმიტომ რომ მე არ ვიტყვიდები რა აი პატრიოტსაც ვიძახი არასოდეს არავის არ ვატყვიდებ რა ვიძახი იმას რასაც გურწნობ რა და მოჩა და გათავ. და თქვენ ფიქრობთ რომ ეს არის მთავარი ის ქარიზმა, რაც თქვენ არ ვიცი ქარიზმა რა არის, მაგრამ აი ხო გეუნებით რა. მე არ ვიტყვილები და არ მინდა რომ მოგატყილოთ ვინმე და არა, მე ესეთი ვარ. იცით რა, ესეთი ვარ და გინდა მიმიღეთ, გინდა ნუ მიმიღეთ. ფაქტია რომ საზოგადოება მიგიღო. აი, უყურე, ჩემი მიმიღო კი არა, ქუჩაში რომ მივიდა ხალხი მომდევს მანქანები და ხტებიან, უბრალო ხალხი მაგატმენ ნაცვალე. განასვეცკები. სვეცკებსაც ძალიან უყვარხართ. უბრალო ყველაზე დასწონი. ნახდი ხალხს უყარვარ, მაგათვის ვცხოვრობ მე რა. და აი, ახლა უყურე, ჩემი აი როგორი მწავს მე ყველაფერი, სიყვარული როგორი მწავს უყურე. რამდენი ფერი ქონია სიყვარულს? რამდენი ფერი ქონია სიყვარულს? რამდენი გაზაფხული, რამდენი ზაფხული, რამ კაცრი ზამთარი გადაუტანია, მაგრამ არ დამჭკნა რა გაშლილი ყვავილი. ციურ ფერებში დახატულ სიყვარულს არ ეშინია მძინვარე კარბუქის ატეკილ ჭალებს და წითელ ყაყაჩოს. მითხარი სიყვარულსა, ვინ ან რით დაუშლის? რადგან სიყვარული თვით არის კარბუკი, სიგიჟე, სიშმაგე, გრძნობების თარეში ამ შეშლილობამ წმინდა სავანისა, რამდენჯერ ჩახედა სიკვდილის თვალებში. აი ეს არის სიყვარული, ესეც სიყვარული მწამს. რომეო და ჯულიეტა სიყვარული მწამს. გამიგეთ, აი ესეთი სიყვარული მეწავს მე, სხვა სიყვარული, ოტელოს სიყვარული მეწავს, რომელსაც სიყვარული დაეჭვანებს გულიშვის დესდემონა დაახჩო. კარგით ეხლა. არა, ვერ გაიგეთ. მე კი ის კი არ მომწონსო იმან ის დაახჩო. ხო, ძალადობა? არა, გენაცვალე, ძალადობის ყოველთვის წინააღმდეგი ვარ.
ოფელია მომწონს. გასაგებია. Ну მეგრეთი ვარ, მე ბუნებით ეგრეთი ვარ. როგორ ფიქრობთ თქვენ რომ მე რომ ნახე პირველად ესეთი ფილმი სადაც ისამაშობს, რა ქვია, სოფია ლორენი. თქვენ სოფია ლორენი მოგწონთ? რამდენიმე შვილი როყავს რა. ბატონო. და ის მასტრანეებსთან მე ბიჭო აი უყურებდი და ჩემთან ხო ბოს დამაშობს როსკიპს. მე ვიყავი როგორც აი იმ წუთში მე იმ ქალის გულისთვის მოვკლავდი ასკას ჯარშევებებოდი და გადავხტებოდი აი როგორ გითხრა რა მდინარეში სადაც 200 მილიონი ის არის რა ქვია ნიანგი იმდენად ის იყო ჩემთვის ის ქალი იყო მე დამავიწყდა რომ ის ბოძი იყო ის დამავიწყდა ის ქალი იყო რომელსაც შეძო რომელსაც უყვარდა ეს კაცი ჯერს და უყვარდა შვილები ესეთი მინდა მე ქალი იყოს. მე ქალს ყველაფერს ვაპატებ თუმას სიყვარული შეუძია. თუმას წმინდა გზობები აქვს. მე არ მიყვარს გადაპრანჭული მეტი ჩარაქალები, რომლებიც თამაშობენ ერთს და არიან სხვა. ხო, ეს ყოველთვის ნებისმიერი ადამიანის ხო და რადგანაც იცით რა? მე ერთი პოეტია, რომელსაც დავარქვი დონ პოზა. რა გამოდის პოზებში ჭერ, მე არ ვიტყვი ვინარის, იმიტომ რომ მე ჩემ მეგობარს ვთხოვე, იმან ვთხოვა და მე ვთხარი რომ ვიძახი რომ მე მეტი ვისინავ და კარგავ. მაგრამ მე პოზა ხალხი არ მიყვარს რა. პოზა არც ქალის მიყვარს, არც კაცის. ერთი ქალი დადის ერთ ადგილას და ერთხელ რაღაცა ცოტაზე გადაასხა კაბაზე შემთხვევით ერთმა ბიჭმა. დედა რა ამბავი ატეხა. ბიჭო ცუდად გავხდითო. მეუნები ქალბატონო მე გიხდით ბოდიშამ ის როგორი წესიერი ბიჭი მოვიდა წმინდავს იმ ადგილ. ესე იგი რატო ეს ვითომ ინტელიგენტი ქალი უცბად გახდა ფოცხვერი. კაპარჩხანა ყო. ფოცხვერი ყოფილა. შემეზიზღა სამყარო რა. მე ქარში მიყვარს სინაზე მიტევების გრძნობა სადაც ეს არ არის ქალი არ არის. ის ქალი არ არის რა. ბატონო კივი, ჩვენ ზარია ეთერში მაყურებელი გვერაკოს, აი ხო ალბათ ეგა დამეწებენ გინებას, მაგინოს. აბა, არა, არა, მინდა რა სტაპარაკო. მე ესეთი არ დავშევიწრები. მოგესალმებით გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმები ბატონ კივის. ვინ გაბედავს შეგინებას ბატონო კივი, შენ გაიხარე. ვინ შენ შეგაგინებს იმის დედა და мама მოუხდეს ყველაფერს. გაიხარე. ეხლა თუნებას მომწემ. თუ ერთ წუთში ჩავეტევი. ერთი ამბავი მინდა გავიხსენო 40 წლამდელი როგორ შემხვდა პირველად ბატონი გივი როგორ შევხვდა როგორ გავიგე ვინ იყო ეს პიროვნება 40 წლამდელი ამბავია 70 წლების ბოლოს 80 წლები იყო ირადღის ნაკეიფარი მაგა გადაწყდა ცხეთაში წასვლა სალობი იყო მაშინ მოდაში და სალობიში გამოვიდეს პახმელიაზეო და წავედი საბურთალოდან ეხლანდელ ელოვანის გამზირზე აი ნახეთ მანქანები იყო რაღაცა შეჩერებული 3-4 მანქანა და ბიჭები გადმოსული რა კროცია რაღაცა არეულობა გადმოვედი ჩვენ გავაჩერეთ მანქანა მაშინ მოძრაობა არ იყო ამდენი და ყველა ერთმანეთს ვიცნობდით და ყველაფერი რა ხდება გავიგოთქო რომ მივედით ნახეთ რომ რაღაცა მანქანაში გადასახილი ყოფილა ორი მანქანიდან ვიღაცები დაპირისპირებიან და არჩევენ ახლა საქმეზე წკირზე არის მისული რომ აი უდა ერთმანეთს გაარტყა მუში და აი დაირიოს და ყველაფერი აი მაშინ ვარ კიდე უცებ გაჩერდა ერთი მანქანას მაგარი მოხრუჭით. გადმოვიდნენ იქიდან 2-3 კაცი, ახალგაზრდა ბიჭები, ჩვენზე უკროსები. მოვიდნენ რაში ეს რა ხდება? არაფერი რაღაც არ ჩევენ. მე რა საქმის გარჩევა, რატო შეხუბია თქვენ დალოცულებო. შეხედეთ რა მიდია, კვირაცხე თენდება, მზია მოვიდა, გადასარევი ამბავია. აბა ეხლა დავწეთ ყველა და წავიდეთ ყველა ხელოთ. არ ვიცი რა მოხდა, იცით როგორ ხდება. ყველანი ჩავს შეიძლება წავედით ჩვენ გზაზე და ინშალა ის შეტყიკული იქნება მისული თხობიო და მომხდარიყო ბანკ ჯოჭაძეკი ვიკითხე ვიჭო იცნობთ ვინ არის მეთქი ესე რომ დაფშალა ვინ არის მეთქი როგორ გასო არის ჯიო გივისი ხარულიძეო დაცი მოხარი ვინ არის მეთქი ჩნობილი მოწეკვავია კაცო სოხიშვილების და ნახდი ქალაქელი ჯიგარი ბიჭეო აი ესე ნახე აი ესე გადაარჩინა მაშინ ის თხუბი და ის ყველაფერი იმის მერე მრავალ ახლა ბატონ გივის არ ემახსოვრება ეს რა თქმა უნდა მაგისთან ალბათ ბევრი შეხვედრია და იმის მერე გავიცანი ნახე და
ეს არის დიდებული ქართველი ვაშკაცი, გვერდთან უბრალოდ ბატონო გივი თქვენისთანა ვაშკაცები საქართველოს. აი ხარ მაგრამ თქვენისთანა ქალაქელი ბიჭები, კოცხლი, ზეთანები და ძალიან დიდი მადლობა ზარი. დიდი მადლობა ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო გივი, არ ვიცი თქვენ გახსოვთ თუ არა ეს ამბავი, მაგრამ ფაქტია რომ ძალიან შესაძლებელია დიდი მსხვერპლი აცილეთ მაშინ. არა, ეგეთები ყოფილა ხოლმე, ხშირად ყოფილა რა, სხვაჩორს. აი მე ერთი რამე შემემთხვა კიდე აი მოდივარ ღამე რა და ჩემი ბიჭი მოჩხუბარი იყო რომელიც ახლა იქ ამერიკაშია ჰოლივუდის მსახიობი რომელიც არის ბექასი ღარული და თან რეჟისორია ხო და მაგრა ჩხუბობდა და ცოტა ისეთი იყო რა არფათეული არავის ცუც აქციას და ვხედავ ჩემი ბიჭი გავდა ბიჭო და ერთი შვიდი ბიჭი ხანჯლებით და იმით და ამ ერთ ბიჭს და ვაიმე ბიჭო გავაჩერე მაგარა თავიდან იმიტომ რომ ვიფიქე ჩემი შვილი ხარ ნახე სხვა არის რა მნიშვნელობა აქვს მაღალი ბიჭია გავკადი თქვენი და ჩავხტი შუაში ამ ხანჯლებში ამა დააგდეს ისა ეს ბიჭი მიაგდეს და წავ თურმე დაჭინე 8 ადგილას აი ხა იმის დედა შეეძმა მისვენს ეგრევე წავიყვანე იმ ლეჩკომისიის იმაში ამავე და მე დედამისმა ამერიკა და კიდე თემურ შენგელია ესეთი ცკა კპსსში მუშაობდა ძალიან დიდი თანამდებობა ჰქონდა იმან და ამერიკა და მითხრა რომ დედამის უნდა შენი ნახო უნივერსიტეტში მუშაობდა თუ მე ესკალი და მადლობა მომიხადა რომ შვილი გადამიჩინე და ამ ესეთები ბევრი რამე შემემთხვა მაგრამ ეს იმას კი ანიშნავს რომ მე ვინმე ვარ ეს არა ეს არის დასტური იმისა რატომ უყარხართ ასე ყველა არ გააკეთებდა ბატონები არა ყველა ამას არ გააკეთებდა და ეს ყველაფერი დღეს არის ზუსტად დასტური იმ სიყვარულის რომელსაც თქვენ უბრალო ხალხის სიყვარულს ეძახით რაც თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ხომ ბუმერანგია და ბრუნდება შესაბამისად გიბრუნდებათ ძალიან დიდი სიყვარული ხალხის მე მეგობარი მყავდა ესეთი მომიკვდა რა თერ საქართველოს ეხმარებოდა სვია ცეცხლაც ჩვენ კიდე გზარიყო. ხო. კი ბატონო, კი ბატონო. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო. მივესალმები ბატონ გივის. მე თქვენ პირადად არ გიცნობთ. მე ვარ ზაირა ვასაყმაძის მეგობარი. ვაიმე, ზაირა მიყვარდა სიგიჟემდე მიყვარდა სიგიჟემდე მიყვარდა. მე თვითონ ქავთარაძის ქალი ვარ. ვა, ქავთარაძე ძალიან ხმებს ის დიდი სიმპათიით. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. ყველაფერში გეთანხმებით ბატონო გივი. მადლობთ, გენაცვალე, მადლობთ. მადლობთ, დიდი მადლობა. ნახვამდის. ზაირა ვაშაყმაძე იყო ჩემი რეზო ვაშაყმაძის და უსაყვარლესი ადამიანი ჩემი. დიახ. მადლობთ, ქალბატონო, მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა სარეკლამო ჭრა უნდა ვნახოთ და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ედიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა ხიდი ლუკა მარგველაშვილთან ერთად. დავბრუნდით მეგობრებო, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერშია გადაცემა ხიდი, ასევე ჯორჯიან ტაიმსის ტელემაყურებელს მივესალმები კიდევ ერთხელ. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის ბატონი გივი, რომელმაც ფანტასტიკური ლექსები დაგვირეკა, ამასობაში დარეკა ჩვენმა კიდევ ერთმა მსმენელმა, რომელსაც რაღაცნაირად მოერიდა საჯაროდ თქმა და ბატონ გივის უთხრა დიდი მადლობა იმ კრებულისთვის, რომელიც მას აქვს გამოცემული და აქვე აუცილებლად მინდა კიდევ ერთხელ მაყურებელს უთხრათ, რამდენი წიგნის ავტორი ხართ? ძირითადად სადაც კვატიჟებენ, ნებისმიერ შოუში, ნებისმიერ გადაცემაში ხართ ყოველთვის ყოველთვის სასურველი რესპონდენტი, იმიტომ რომ ყოველთვის ლაპარაკობთ სიმართლეს, ლაპარაკობთ იმ ტონალობაშიც, რა ტონალობაშიც მსმენელს უყვარს, როგორც ჩანს ასეთი საუბარი, მაგრამ ძალიან მაგარი ამბავია, რამდენი წიგნის ავტორი ხართ და რამდენი რაზეც არის გამოცემული. თან ესეთი წიგნები მაგა, ეს ნოველები და პოეზია და თან მე მოვიგონე ასრულად ახალი ჟანრი. რომელშიც მე მიბიძა, რომელზეც მე მიბიძა ლადვათანის მეუღლემ, დიდი მომღერლის, თქვა რომ დამეწერა მის ქმარზე წიგნი, მოგონებები ნოველებად. და მე ვთქვი, სადოთ მე არ ვიცი ეს ჟანრი არ და ნუ გამოვიდა და შემდეგ კიდე 10 წიგნი დავწერე. ამ ჟანრში ძალიან დიდი წიგნებია, თავის ილუსტრაციები და ინგლისურად ნათარგმნით. შემდეგ დავწერე ალიკო ხომერეგზე უდიდეს მომღერალზე, შემდეგ დავწერე ზურაბან ჯაფარიძეზე უდიდეს მომღერალზე, შემდეგ ჯაფარიძე რო აკადემიკოსი უდიდესი მეცნიერი მასე და მე წავიდა და წავიდა ესე. ჩვენ კიდე ზარი გვაქვს ეთერში, როგორც ჩანს მართლა ძალიან უყვარხართ მაყურებელს. რა ვიცი. გამარჯობა, გისმენთ. ის დაბალაპარაკეთ რა. ხო, კი ბატონო. აქ არის, გისმენთ. კი ბატონო. გივი, კაცო რო კაცო. ხო, გენაცვალე შენ, ხო. დაგდი ქართლოსა და თბილისელო. მადლობთ, გენაცვალე. არა ბეტარება, კაცება, ჯერ ერთმანეთს.
თუ შეიძლება ტელევიზორს რომ დაუწიოთ და ქალებმა ერთმანეთს ისაქსოვონ და შეიძლება ჩვენ მოგვეწონოს რა 15 პარტიამ რო ხელი მოაწერა რო ამ LGBT-ებზე რო მოაწერეს ის რა ქვია ხელი გუბა სამიკეძესთან მიუკლათ ისა უფაშვილი გოგორიშვილთან მიუშვათ კორექტულად თუ შეიძლება ძალიან გთხოვთ მე 12 საუკუნის ხალხი ვარ. იქნება ჩვენც მოგვეწონოთ ზბაო. დაიხარე, დაიხარე, კოცი. დიდი მადლობა ზარისთვის. კოცი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა, რა თქმა უნდა, ყველა მსმენელს, რომელიც გვირეკავს, უბრალოდ ბევრი ზარი შემოდის ძალიან და ეს კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, რომ არის დასტური იმისა, როგორ უყარხართ ხალხს. თუმცა მე მინდა რომ თქვენზე ვისაუბროთ დღეს ამ გადაცემაში. რომ წასულიყავით ჰოლივუდში. როგორ ფიქრობთ, როგორი იქნებოდა დღეს გივისი ხარულიძის ცხოვრება? მე წასულიყავი ჰოლივუდში, თორსა მე სოქშიც მოცეკვა ვიყავი და გასროლებზე ვიყავი მილიონჯერ შემოთავაზე დარჩენა. ასა დარდავჩი ჩემი მშობლები. მაშინ იყო პრობლემა, ხო? მაშინ პრობლემა იყო და არ დავჩი. რა თქმა უნდა, ეხა მე მყავს შვილი, რომელმაც რომელიც სახიობია გენიალური ბექა სიხარულიძე, რომელმაც უკვე ძალიან ბევრ ფილმებში ითამაშა, ეხლა სოდენბერგმა გადაიღო. ოსკაროსანმა სოდენბერგმა როლი აქვს ძალიან მაგა კიმ ფილმს ქვია კიმ არის ყველგან იმერზე. ეხლა კიდე იღებენ და თვითონ კინე კინორეჟისორია და უკვე მისმა გადაღებულმა ფილმმა ბაბუს მევარე ჩემი სცენარის ჩემი მოთხრობის მიხედვით გადაიღო 8 საერთაშორისო ფესტივალი მოიგო მოკლემეტრაჟიანმა ფილმმა მსოფლიოში ამერიკის შეერთებულ შტატებში ეხლა გადაიღო სრულმეტრაჟიანი ფილმი სიცოცხლიდან სიცოცხლემდე სხვა შორის სცენარიც მაგისია ყველაფერი მაგ რეჟისურა მე ვთამაშობ მეც სრულმეტრაჟიანი ფილმია მაგრამ მთხოვა რომ мама იქნება სახელი მომიძებნო ფილმის. ერთი წელი ვფიქრობდი და გადავწყვიტე ესე, სიცოცხლიდან სიცოცხლემდე. სიკვდილი გამოვტოვე, სიკვდილი არ არსებობს, სადაც სიცოცხლე მწვინვარებს. ხო და თუმცა აი პასუხი კითხოზე, აი მაშინ რო რა იქნებოდა, როგორი იქნებოდა? იქნებოდი და მივხვდით იმისა, რომ ყველა წოდებები მაქვს, ჯერ ქურუმის წოდება მაქვს, რესპუბლიკის კულტურის ქურუმი, ვარსკვლავი გახსნილი ჩემი, დამსახურებული არტისტი, რაინდის წოდება, ნიკოლო თქვენძის პრემიის დაურეტე, იმის დაურეტე, ყველაფერი მე მაქვს. ოსკარიც გეკნებოდათ. და 300 ლარი მაქვს პენსია. მე შევარცხვინე ესეთ სახელმწიფო, სადაც ეგრეა, მაგრამ მე რა არის იცით? მე არ მეჭირს. მე ისეთი სამეგობრო მყავს, რომლებიც მე არ მაგზობინებენ გაჭირებას და არცავარ გაჭირებული. იქეთ ვეხმარები კიდე ჩემ ისეთ მაგაცებს, ვისაც ჭირდება. არასდროს არ გიფიქრია ქვეყნის დატოვება. ვერ დავტოვე, მე ქართველი კაცი ვარ, მე ვარ გივისი ხალხი, მე დავიბადე საქართველოსში და აქ უნდა მოკვდე. მე მყავდა ესე ძმაკაცი ერთი ზვიად ცეცხლაძე. დიახ. ცარელა გული იყო რა. მილიონებს შევლა, მილიონებს ხარჯავდა. ხოდა იმას დაუწერე ესეთი ლექსი. იდგა ბოღმა და ანთხევდა გესლს. არავინ უშლიდა ამ ქვეყნად ხელს. იდგა ჯიგარი და სიყვარულს აფრქვევდა. არც ტაში უკრავდნენ და არც ვინმე აკებდა. ასეთი იყო და სხვა რა უნდა ეკრა ესეთა დაიბადა და ბოღმება და ძუნწებათაც იბადებიან რა მე ხა გეტყვით ერთი მეგობარი მყავს ესა გელოდი კობალაძე მყავს უამრავი სიკეთები გამეკეთა ბოლო 20 წელი იმან გამეკეთა ძალიან ბევრი რამე მე ხა იმასთან აღარ მაქვს ისეთი ურთიერთობები ახლობლური აღარ მაგრამ მე ხო უნდა ვიყო ძაღლი შვილი რომ მთელი ჩემი ცხოვრება მე მასზე არ ვთქვა რომ ის არის რაინდული თვისებების მატარებელი კაი კაცი ვაჟკაცი და სამართლიცოდ მადერ შეიძლება ადამიანთან არისო კი ბატონო. არ უნდა დაგავიწყო. აი მე სულ მახსენდება თქვენი ამბავი. არ უნდა დაგავიწყოს. მე მყავდა. აი ვისაც ლოტბარზე მინდა კითხო ლოტბარზე. კი ბატონო. ჩუტა წერეთელი იმის ცოლი, ჩუტა ჩემი მტერია დღეს. მაგრამ იმის ცოლმა მე 45 წლის წინ ჩემმა დამ ნანა ხუნდაძემ გენიალურმა იმან ფორტეპიანოს დიდო სტატმა ცხოვრება რო ამიწყო. დღევანდლამდე იმით მოვდივარ. მე შემიძლია რომ ნანა ხუნდაძეზე პერიოდში ეს არის თქვენი ერთ-ერთი გამორჩეული თვისება რომ არასოდეს არ გავიწყდებათ სიკეთე და არასოდეს ნიჩს არ უკარგავთ იმ ადამიანებს რომლებიც თუნდაც თქვენ არ გიყვართ. ვა, აი, რამდენჯერ მეკვა რობერტ გოგოლაძე. აი, ეს ამორჩებული ყავთ. მე მიძღება, ყველაზე არაკაცი ჩემ ცხოვრებაში თუ ვინმე არის. მაგრამ როგორ მღერის? რომ კითხონ ხოლმე. როგორი ლოტბარია? პაზორნი არა, ვიტყვი რომ პაზორნი შენახარ. გენიალური ლოტბარია, მაგრამ საზღარია. აი მე ესეთი დამოკიდებულია მე შენ რო არ მიყვარხარ შენ პროფესიას არ შევეხები არაკაცურად რაც ახარ იმას ვიტყვი
სიმართლე ალბათ აბსოლუტურად ყველაფერი ის კიდევ ერთხელ აი ახლა და ახლა საუბარში სულ წმუნდები რომ ეს ასეა ეს ყველაფერი ბატონო გივი როგორ ფიქრობთ გამოუვალი მდგომარეობა არსებობს ადამიანის სანამ ცოცხალია აი ცით რა მე ივრითი ცოტა ვიცი და ებრაელებს აქვთ ესეთი ნათქვამი ივრითის ერთანზე ენდაბარ ჰაუმედ ლიფნე ჰარაცონ რას გულის ხმას და იქვე იძახიან იმლო ახშავი ამათაი არ არსებობს ზალა რომესაც შეუძლია წინაღუდგეს დიდ სურვილს. უბრალოდ სურვილით ვერ მიაღწევ. დიდი სურვილით აუცილებლად მიაღწევ. თუ ჩვენ დიდი სურვილი გვექნება რომ მდგომარეობიდან გამოვიდეთ, გამოვართ. მაგრამ უბრალოდ სურვილით ვერ გამოვართ. და იქვია ნათქვამი იმ ლოახშავე მათაი, თუ ეხლა არა უმაშორდის, არ უნდა გადადო ეს. ანუ ეს ხვალზე გარა. აქ და ახლა არის ყველაზე მთავარი. ეხა იმის არ იყოს. მე იმდღებს ვქვი. ივრითის სენაზე გადათარგმნია შოთა რუსთაველის ციტატა ჟობს სიცოცხესა ნაძახსა სიკვდილის სახელოვანი მე აღარ ლიხიოთ ბებოშად ტოვ ლამუდ ბეშემ ვენახა ჟობს სიცოცხესა ნაძახსა სიკვდილის სახელოვანი ეს მან დაწერა მე-12 საუკუნეში როცა ჩვენ ვიყავით 9 მილიონამდე და 11 მილიონამდე დღეს ჩვენ ეს ციტატა აღარ გამოგვადგება ნუ რავინ ნუ უკიჟინებს ქართველებს რომ ომში წავიდნენ და ომში ომ რაღაც ომებში ჩავებათ დღეს ჩვენ ეს ციტატა არ გამოგვადგება დღეს ჩვენ უნდა გადავრჩეთ მილიონ ნახევარიათ გვატყვილებენ 3 მილიონი ხართო არ ვარ 3 მილიონი ნახევარზე მეტი ზოგი გადაკეთებული გვარით არის ყველა იმ სომეხს ვენაცვალე ვინც ქართველობა მოინდობა და ქართველი გახდა ვენაცვალე ჯიგარში მაგრამ გეუნებით ხალხო მილიონ ნახევარი გადავრჩით და რა გინდათ ეს მილიონ ნახევარი უცებად ფაფუდა აღარ ვიქნებით მომწონს ისინი რა ქვია რომ ბრძოლობენ ახლა რა ქვია მათ უკრაინელები მაგრამ 45 მილიონია ძმაო მილიონ ნახევარი ვარ დაზე მოდით ჩვენი ომში ჩართვა არის ჩვენი ერის დაგუფა თავიდან ბოლომდე არა ღმერთმა დაგუფაროს რა თქმა უნდა ჩვენი მიწები გვაქვს ჩვენი ტერიტორია არის ოკუპირებული ასე შემდეგ ესეთი კაცი იყო ზალკახიანი დიახ დიდი პროფესორი დიდი მეცნიერი ინსტიტუტის რექტორი აუ ეგეთი კაცი მე არ შემხოდია რა თამადა რა და იმას დაუწერე მე ესეთი ლექსი ქალახში დადიოდა კაცი და დაქონდა ბეჭებით მზე სადაც გაივლიდა ხარობდა ყვავილი ბალახი ხე წავიდა კაცი და წაიღო ხოლოთის შემზარავი დღე სევდით აცილებდა სამარემდე შუბლზე მოციმციმემზე თითქოს შემთხვევით დარჩაო სიკეთით დახუნძლული ხე ერთი ხე გვეგონა დაგვიტოვა და თურმე დაგვიტოვა ტყე კაცი უნდა ისე დადიოდე მზე და კონდეს ბეჭებით და სიკვდილის შემდეგ ერთი ხე კი არა სიკეთის ტყე დატოვა ესეთი იყო ზალკახიანი და აი უნდა ტრაკი კონდეს რომ ესეთ ბიჭებად გავიზარდოთ რა ხო თუმცა რთულია ყველა ხო ერთნაირად მაგარი და ერთნაირად კარგი კაცი ვერ იქნება უნდა თემაიც ეცადო უნდა ეცადო რომ იყო ეგრეთი რა უნდა ეცადო კაი კაცობას შნო უნდა აი კაცობას მაგარი ტრაკიანი ბიჭობა უნდა ისე ვერ იქნები კაი კაცი და მთავარი კრიტერიუმები კაი კაცობის რა არის რა არის გიყვარდეს მაკაცები იყოს სუფთა გიყვარდეს სამშობლო შენი იყო ღმერთის მოწამე კაცი და რაც მთავარია იცოდე ერთი რამე რომ შენ ღმერთმა დაუშვადა მდიდარი გაგხადა და ტალღა გამოუშვა სენში სიმდიდის ის ტალღა შენიდან უნდა გაატარო შეფება ცხებთან იმიტომ რომ ღორი არ უნდა იყოს მარტო შენ არ გეკუთვნის ის ტალღა გასაგებია ხო აი ესეთი თუ ხარ მაგარი კაცი აი გიფიქრიათ როდეს მე რომ როდესაც განსაცდელი ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის და იყო თქვენ ცხოვრებაში ხომ გიფიქრიათ რომ აი რატომ დამემართა რით დავიმსახურე არა არა მე არ მეფიქრე არა არა ეს ფიქრი იმიტომ რომ მე ყოველთვის ვიცი რა როცა ბოდიში და დედის შემისას მივირთმევ ღმერთი არ მპატიობს ოღონდ არ მწირავს პატარა იმეს გამომიშვა და მეუნება ვიერო ცოტა აზემოდი საერთოდ მე უტვინო კაცი ვარ რა აი რაში ვარ უტვინო გეტყვითა ძალიან არასწორად ვიცხოვრე ძალიან ხშირად და ღმერთი სულ გვერდზე დამყვებოდა რა და გადამარჩენა ბოლოს რო ნახა აი მე ესეთი აზრი გამოვიტანე ბოლოს რო ნახა რომ ვერაფერი ვერ მიშველა გვერდზე დგომით ეხლა ხელში აყვანელი დავყევარ იმდენად იდიოტი ვარ რომ ხელში ყოლა აყვანელი რომ რამე არ დამემართოს თუ ამას ნახდა თავისუფალი ყვანელი ზღერ გამიტენდეს ნუ თქვენ რა ცოტა ვერ მიხვდი ან აი რას ვერ მიხვდი ცი ცხოვრებას ვერ ისარ სწორა არ მიმყავს ა ცხოვრების რაში რატო რაში გამოიხატება ეს ყველაფერი უჭუად ვიქცევი რა იმდენი შანსები გაუშვი ხელ და რა შემოძო ყოფილიყავი და მაინც ვერა რა აი
ვერ მოვერგენა ცხოვრებას და ღმერთს ხელში აყვანილ დავდივარ ხედავსო დურაკი ვარ და როარ გადავიჩეხო სამე დავდივარ მორწმუნე ხარ რელიგიური ცხოვრება ეს რა მეწოდე რა მე აბა თქვილაკი არ დაუწერა ღმერთს ეს სიტყვები გმადლობთ გმადლობთ ყველაფრისთვის მეხმარები არაფრისთვის არ დამემსახურება და მაინც მეხმარება ჩემთვის ღმერთით იწება და ღმერთით თავდება ყველაფერი რამდენჯერ ღვთისმშობელთან მუხლებზე დავდგები და ვეუბნები მადლობთ რა ღვთისმშობელო რომ ღმერთთან შენ მყევხარ მეთქი შუაში და ალბათ ეუბნები რომ ხო ხედავ რა სულელია და იმხედოთ აი მომიქცეს ყველაფერი რა აი თუ ეგრე არ ულაპარაკობდი აი უფალცად რა ისე კი თქვენ გაქვთ პირდაპირი კავშირი ას როგორც მე ცით რა გეტყვით რა ვერაფრით ვერ ხომ ისმენენ ახლა ან მიუტანენ ამას ჩემთვის მიუღებლები არიან ეს რა ქვია მათ მეუფე და ის რა ქვია ჩემთვის არ მიუ ა სასულიერო პირებთან ურთიერთობა არა მაგრამ გეტყვით ერთხამ ეს აი ნებისმიერ მხდელს უბრალო მხდელს უბრალო მონაზონს უბრალო ბერს რომელშიც დავინახავ რომ ის ნახდად ბერია ის ნახდად მხდელია ის ნახდად მონაზონია მივარდა ფეხებს დაუკოცნი იმიტომ რომ მე არ მიყვარს სადაც პოზა არსებობს და ხელს უნდა აკოცონ მამაოს არ მე არ მომწონს ბატონიგივე ახსარება გითქვამთ ახსარება ერთხელ უთხარი აი იმაში რა ქვია არამიანს ეს საანტროპოში იყო კი ბატონო ყველაზე მაგარი მხდელი თუ ვინმე მინახი ანგელოზი კაცი და იმას უთხარი ანგელოზი იყო გარდაიცვალა. ის ადამიანი არ იყო, ის არის ანგელოზი. ანგელოზი. ისე იგი თქვენ ყველა სფეროში თქვენთვის მთავარი არის, ეს იქნება ეკლესია, ეს იქნება საერო ცხოვრება, მთავარი არის გულწრფელობა. გულწრფელო, აი ხა ჩემს აი გეტყვით ამას. ამასიებს ესეთი რამე უთხარი ჩემ ამხანაც და ატეხათია დავახურე დედის ტრაკი თავზე. ხო, არ გვინდა ცუდი. აი თქვი ესეთი რამე. რომ ჩემი საქართველოს შეიძლება ესეთი ლიდერი, რომელშიც ერთ კაცი იქნება სამი კომპონენტი გაერთიანებული. იქნება კაცი რომელსაც ისე ეყარება საქართველოს როგორც უყარდა ზვიად გამსახურდიას ისეთი მებრძოლის სული ექნება როგორც ხონდა იმას ჩემს უმფროს მეგობარს მერაბ კოსტავას და ისეთი ჭკვიანი და გაიძვერა იქნება პოლიტიკაში როგორც შევარდაძე იყო დაგისთანა სად არის ჩვენ ზარი გვაქვს ო აი ეგრეა ეთერში სხვადასხვა ამდენი ზარი წელიწად ნახევრის განმავლობაში ჯერ არც ერთ დომორის დროს არ შემოსულა გისმენთ გამარჯობათ. გამარჯობა. ბატონო გივი, მე თქვენთან ესეთი კითხვა მაქვს. აი, თქვენ ძანეთ, რომ ჩემი ცხოვრება არასწორად მიმყავდა, იმდენი შანსი გაუშვი ხელიდან, რომ უწყოთ ფიქსიოდით და ამიტომ შეიძლება, იმიტომაც არახართ დიდი ავლადიდების პატრონი და მილიონების და მილიარდების, მაგრამ ივანიშვილმა გითხრა ეგრე, თუ თქვენ თუ ჭკუა გააქვთო, ფული რატო არა გააქვთო, წავიდან. ვიცა ჭკუა აქვს, იმას ფულიც უნდა კონდეს. როცა ფული გაქვს, იქო, რა ქვია, ფულს სუნი არ უშვის, მაგრამ ფული განა მორალთან არა დაკავშირებული, სინდისთან და ნამუსთან. ნუ თუ ჭკუა უფრო მეტია, ვიდრე სინდისი და ნამუსი და კაცობა ფულთან მიმართებაში და ის ამას ყველაფერს წონის ჭკუა, ფული როგორ ვიშოვო? აი თუ როგორ გონიათ, ესეთი მაწყობა. ამ გონიათ ჩემო საყვარელო. მადლობა ზარი. სორი ბრანდებით მე არაფერს არ ვიზახია. ბატონო გივი. ხო. აა, არ ვიცი, კითხვაზე პასუხი გავცეთ მაყურებელს როგორ. არა, გავეცი ახლა მე ვიტყვით რამეს, აი ეს კაცი სწორად ძელობს ნამუსსა და სინდის, ნამუსსა სინდის რა თქმა უნდა წინ აყენებს ვიძრე. ეს მასია თავისთავად. ეგრე არა, თავისთავად ეგრე, მაგრამ გულისთვის ჩვენ ხო ყველაფერს ვერ ვიზამ. გული შეткиვა იმაზე, რომ ყველა ეგეთი უნდა იყოს, როგორც მას უნდა და ძალიან სწორ რომ ჟედობს. ო, ჩვენ ძინებრივია დასასრულიო ჩვენმა ხმის რეჟისორმა და არ ვიცი, ძალიან სტრაფად მეეჭვიცა მეპარება. დასასრულს მაშინ ეთრამეს ვიტყვი რა. მე მინდა რომ ისეთი ლექსით დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. ხო, მაშინ ეთრამეს ვიტყვი დასასრულს რა. ყველა მიცოდეს ერთი რამე, რომ მე მყავს მეგობარი ლადო კვარაცხელია. კაცობის ნიმუშია რა. დიახ. და მე მას დაუწერე ესეთი ლექსი. ქალაქში დადის სახელად ლადო, თავის გარანტად კაცობა ჩადო. ნამუსის ხიდი ისეთი გადო, გადიდა გამო, გადიდა გამო. აი კაცად რომ დაიბადები, ესეთი უნდა იყო და ბოლოს ამ ლექსით მინდა დავამთავრო. ერთი ლექსი მეც დამიწერეთ რა არის და არასოდეს არ მიწერეთ. ერთი პატარა აბზაციანი ლექსი რა გახდა? არ მინდა პატარა იყოს და კაი. აი ესეთი ლექსი მაგ კიდე ერთი სტროფია რა. მინდოდა დედა ჩემზე დამეწერო ლექსი და სანამ არ გარდაიცვალა ვერ დავწერე და მე დავწერე დიდი ბალადასავით, მაგრამ სიცოცხლეში დედა ჩემზე კი არ დავწერე, ყველა დედას მიუძღვენი. ყველაზე დიდი
რაც კი ალექსი სახელად ქვია დედის ალერსი. დედის ალერსი არ მოაკლოს არავის ამ ქვეყანაზე ღმერთმა. ამინ. აი ესე დავთანხმდება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მართლაც გეთანხმებით, რომ სანამ დედა ყავს, არაფრის არ გეშინია. მილიარდი პროცენტი მაგრამ. ეს ნამდვილად ასეა. დედა მიყვარხარ ძალიან და მე მომავალ 4 შაბათს შეხვდებით ჩვენი სტუმარი იყო გივი სიხარულიც და ახლავს. Radio Georgian Times-ის ეთერში გადაცემა ხიდი ნუკა მარგველაშვილთან ერთად.